Kalta Mimart, Zaladobis in Armdeg, Mimartul, Texmet, Drian, Mashtabur, Campania, Chiatura, Sheuerta, Porto Hlebi, Anu, Ara Zaladobas, Am Sahalzo de Bit, Gamopena, Chiaturis Kulturu, Shemokme de Bit, Center Shigaimata, Akalgazr de Makalta Mimart, Zaladobis Temaze, Shesrulebuli, Nahatevit Armuatines, Aque Ogamopenili, Zueli Potuebi, Sao Jaho Albumebitan. Restaurația after a seve bauși romelis irista, am nahatit minut de metcarom, anulat să sa sima magazin caz de la tusan ojahis de la domahteba, es de la dobara isa hrem, halot caze, da isa isa hrem, ojahis cu hața reuze, sta congratulat bauși, era cu ghide oprom zimi, era de la tusan bauși mama alta obanis, da oprom mispro tilierganistis, uite respa ojahis cu hața rebi, de la dobara minut de romare, aris, trombire bara, sa magle buli, sa zogadă bește, sa ti campanie, bia magle, sa zogadă bia și trombire bă. Ce mi-a zis, da, eclipse, noi eclipse, asta mi-a zis. Honiseba arasamtarobo organizația Kalta Sainformatsio Centris Egidit proiectis Kalebi Rogorts actorebi, tsulebebisa da gazlierebistvis parglebshi gaimarta. Ეს არის ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში დაგეგმილი ერთ-ერთი ღონისძიება. Მოგეხსენებათ, რომ ეს კამპანია 25 ნოემბრიდან იწყება და 10 დეკემბრამდე გრძელდება. აქ არის გამოფენილი ის ფოტოები, რომლებიც თავად თვითონ შექმნეს, გადაიღეს, ნახატეს და ასევე არის გამოფენილი საოჯახო ფოტოები და ნამოღებული ძველი ფოტოები, სადაც არიან ძირითადად ქალები წარმოდგენილი. Ეს ფოტოები ჩვენ არქივთან თანამშრომლობით საოჯახო ციფრულ მატერიალის პროექტში გავერთიანეთ. Ღონისძიებას მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სკოლების მოსწავლეები, მათი პედაგოგები და მშობლები ესწრებოდნენ. ფოტოგამოფენის დათვალიერების შემდეგ სტუმრებმა ორგანიზატორებთან ერთად კულტურის ცენტრის მცირე დარბაზში გადაინაცვლეს, სადაც თემა ქალთა დისკრიმინაციის შესახებ დისკუსიით გაგრძელდა. ორგანიზაციის წარმომადგენლებმა აუდიტორიას ზალადობის ფორმებისა და მასზე რეაგირების შესახებ ინფორმაცია მიეწოდეს და მათ კითხვებსაც უპასუხეს. Ჩვენ ავირჩიეთ ქალთა მიმართ ძალადობა, იმიტომ რომ გასულ წელს ძალადობა შეეწირა 23 ქალბატონი საქართველოში, ასევე ოჯახის წევრები, ოჯახში ძალადობას ხშირად ეწრებიან ბავშვები, ასეთი ბავშვები არიან გულჩათხრობილები, უჭირთ გარემოში ადაპტირება და მთელი ცხოვრება დამახინჯებული აქვთ, ასე რომ ვთქვათ. Სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც გადავწყვიტეთ გაგვეკეთებინ და ასეთი პროექტი. Arasamtarobo organizația Kalta Sainformatsio Centruma Mashtaburi proiecti Kalebi Rogorts actorebi, tsulebebisa da gazlierebistvis ori tslis cin daitsqo. Am khnis ganmalobashi man partner organizatsiebtan ertad samizne regionebshi mesame proiecti ganakhortsiela. Ert-erti proiectis farglebshi romelis kalta ekonomikur gazlierebas gulisqmobs sopel Shukruchi Taplis kooperativi sheikna. Mtsire satsarmoshi kalebi arian dasakmebuli. Realizația este ჯერ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რეალიზაცია მიმდინარეობს ახლაც, მაგრამ მოსავალი მივიღეთ. Ასე რომ ჩვენ გვაქვს 9000 მეტი თაფლი 36 მეტისკიდან. Ეს შეიძლება არ არის რეკორდული მაჩვენებელი, შეიძლება მეტი აღება შეიძლებოდა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მეორე ღალიანობა არც ისე სახარმიანო იყო ფოტკრესტვის, ანუ ამინდებმა არ შეუწყო მაინდამაინც ხელი, ნუ არ არის ცუდი მაჩვენებელი და რეალიზაციას თანდათან ვახდენთ ახლა და რა ვიცი თანხა 20% მოხმარდება თქალებს, დანარჩენი ისევ რეალიზაცია, ისევ მოხმარდება იმ წარმოებას, შევიდნენ ალბათ სკეპტ. Კამპანიის არა ძალადობას ფარგლებში ღონისძიებები ახალგაზრდული სათემო ჯგუფების ორგანიზებით იმერეთის გარდა მცხეთა-მთიანეთში, სამცხე-ჯავახეთში, კახეთში და თბილისში იმართება. აქტივობები მიზნად ქალების საზოგადოებრივ და პოლიტიკურ საკითხებში მეტი ჩართულობის ხელშეწყობისა და გენდერული ძალადობის შემთხვევების შემცირებას ისახავს. Ეს პროექტი თვითონ არის ძალიან დიდი და სამი ძირითადი კომპონენტისგან შედგება. Არის ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის ხელშეწყობა და ჩვენ ამ საკითხზე ვმუშაობთ, როგორც კანონმდებლობის დახვეწაზე და თქვენ ალბათ ხსმენიათ კოტირების სისტემის დანერგვას ვცდილობთ საარჩევნო კოდექსში, ვმუშაობთ ასევე კანდიდატ ქალებთან, მათ შორის რეგიონებში მცხოვრებ ქალებთან, რომლებიც არიან დაინტერესებული, რომ პოლიტიკურად აქტიურები გახდნენ. Ასევე მეორე კომპონენტი ეხება ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას და ამ კომპონენტის ფარგლებში პარტნიორი ყავს ფონდიტასო და საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია. მათთან ერთად ჩვენ შევქმნით ეს კოოპერატივები, 9 კოოპერატივია სამიზნე რეგიონებში ჩამოყალიბებული, როგორც უკვე აღნიშნე და სხვადასხვა სფეროს მოიცავს, ანუ არ არის მარტო მეფუტკრეობა, არის მესაქონლეობა, მებოსტნეობა და ასე შემდეგ.
პროექტი ქალთა საინფორმაციო ცენტრის, ფონდ ტასოს მხარდაჭერითა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება.